Trasnobil Hebarum Rustavis Colonia, Ozdot Hutmets, Lispati Marigarda, Solatum, Sairaklim Dinar, Disgarda Solabishepo, Joksara Sapatim Rosad Administratium, Aramed Mismatana, Mesaknem Teleponicia Trobina. Ojokis Arabi Amboberum, Iraklim Dinar, the Madgarda Solabam, the Ramdenimedrita, the Dauk, Ashida, the Oriata Silarisastra, Potmito de Baitrova, Batim Ristredari Sakshi, Chokat, Auris Rainusop, Buknar, Ramdenimesati, Singada Suenes. At Gozechoni Gadam Gupi Mushovs, Batim Ristau, with the Televzechoni correspondent Guram Rogava, Isaubre. Guram, to gahta tsnobili ra vitarebashi gardaitsvala 35 წლის პატიმარი. Რუსთავის მეორე საჯელ დასრულების დაწესებულებაში პატიმარი ჯერჯერობით გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. ოჯახის წევრებისთვის დღემდე უცნობია გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი, ასევე ზუსტი დრო, თარიღი. როგორც ოჯახის წევრები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, ბოლოს პატიმარი მეუღლეს ორშაბათს დაუკავშირდა და მას თხოვა 2000 ლარის საპატიმროში გაგზავნა. ეს თანხა პატიმარს ჭირდებოდა იმისთვის, რომ მისთვის სასჯელი შეემსუბუქებინათ, თუმცა ოჯახის წევრებისთვის უცნობია თუ ვინ ითხოვდა ამ თანხას, მაგრამ ამ პიროვნებას, უცნობ პიროვნებას მისი მეუღლე მოიხსენიებს ადვოკატად. Რაც შეეხება სხვა დეტალებს, ჩვენ ვესაუბრეთ ოჯახის წევრებს, მათ შორის მეუღლეს და მან ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ გარდაცვლილს აღენიშნება დაზიანებები სხეულზე, თავის არეში და ასევე ყელის მიდამოებში. ოჯახის ახლობლები აცხადებენ, რომ მსგავსი დაზიანება გარდაცვლილს ცხედარს აღენიშნება, როგორც წესი, მაშინ როცა ჩამოხრჩობით ასრულებს სიცოცხლეს, თუმცა კატეგორიულად გამორიცხავს თვითმკვლელობის ვერსიას გარდაცვლილი პატიმრის მეუღლე, რადგან როგორც ჩვენთან საუბარში ირაკლი მდინარაძის 35 წლის პატიმრის მეუღლე ნინო ბოდაველი აცხადებს, იგი ხშირად ხვდებოდა პოლოპერიოდში მის მეუღლეს და პატიმარი საკმაოდ ოპტიმისტურ განწყობაზე იყო. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მეუღლის კომენტარი. რა გახარებული იყო პერიკი დროისო, ეხლა რაღაცა კანონები იცვლებაო. ხოთა 2000 დოლარი მინდაო, რომ ადვოკატის ფულიო, რომ ადვოკატი ვნახო, თუ აქ არის ადვოკატიო. ხოთა გამიკეთებს რაღაცას, საქმესო, უნდა ქონიყო ორშაბათს. კვირას აღამოს დამირეკა მე და მითხრა ხვალდილასო, დაგირეკაო ესე 10-დან 11-ის ნახევრამდეო. Ну, ფაქტის ახეზია უკვე. Ოჯახის წევრების განცხადებით გარდაცვალების ფაქტში ფაქტი ძალიან ბევრ ეჭვს იწვევს, მათ შორის გადასვენების პროცესი რუსთავის მეორე სასჯელ დასრულების დაწესებულებიდან გლდანის ციხეში. ეს პროცესი, როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, საკმაოდ უცნაურად მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობდა სამხედრო პირები და ოჯახის წევრები ცდილობდნენ ამ პროცესის მიმდინარეობისას ასევე კონტაქტის დამყარებას ციხის ადმინისტრაციასგან, თუმცა მათი შეკითხვები ასევე უპასუხოდ შადაც ციხის ადმინისტრაცია დღემდე, ასე ვთქვათ, ოჯახთან არ გამოდის კონტაქტზე. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კიდევ ერთი კომენტარი იმ ადამიანისა, რომელიც იმყოფებოდა თბილისში და რომელიც ესწრებოდა თვითონ ამ გადმოსვენების პროცესს. ჩნდებოდა ოჯახს, აემინდებდა, რომ ქიმბერ წელიწადში გამოვიდე ამ ფულის დახმარებით. ეს ფული სხვა რამის უჭირდებოდა, ვიღაცის ან ვალი ჰქონდა, ან რაღაც რითმა. ნამდვილად მეცხოვდა ამ ფულს. რა თქმა უნდა, ვიღაც ჩხოვდა რაღაცის ან ვალი ჰქონდა, ან რაღაც ოსამ ძალიან ახასიათა, რომ როცი გადასახდელი ან ვალათ ან წაგებული თქვა რაღაცაში და ოჯახს აემედებდა და ეუბნებოდა, რომ 2000 ლარს გავიქნება ადვოკატს და ვერც იტყოდა. არ იტყოდა, რა თქმა უნდა, არ იტყოდა. ეს არის კომენტარი ერთ-ერთი ახლობლისა, ოჯახის ახლობლისა, რომელიც ამტკიცებს, რომ ეს თანხა რეალურად სულ სხვა მიზნებისთვის ჭირდებოდა პატიმარს. მოკლედ, ვერსიები ძალიან დიდია და ამ საქმეს ჩვენი გურიის კორესპონდენტი შორენა ღლონტი მომავალა დღეების განმავლობაში, მომდევნო დღეების განმავლობაში დაუბრუნდება და ვრცელ რეპორტაჟებს ალბათ ჩვენი მაყურებელი იხილავს. საქმეში ძალიან ბევრი საინტერესო დეტალია და როგორც გითხარით, ჩვენი მაყურებელი გურამ, ექსპერტიზას თუ უტარებენ ხედარს? ექსპერტიზას დღეს ჩვენ მიმყოფებით აქ ზუსტად სოფელში, სადაც ჩამოასვენეს პატიმარი დღეს. გარდაცვალების ზოგადად თარიღი უცნობია ოჯახის წევრებისთვის და მათთვის ასევე უცნობია, როგორია ექსპერტიზის დასკვნა, თუმცა სხეული, პატიმრის სხეული დღეს მეც მქონდა ოჯახის ნებართვით მენახა და მას აშკარად ეტყობა სხეულზე კვალი იმისა, რომ ექსპერტიზა მას ჩაუტარდა, მაგრამ ასევე ოჯახი აპირებს, რომ ასე ვთქვათ, ჩატარდეს დამოუკიდებლობა
დამოუკიდებელი ექსპერტიზა ოჯახი მოიწევს ალბათ დამოუკიდებელ ექსპერტს, თუმცა ეს გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული. ოჯახი არენდობა ამ უკვე ასე ვთქვათ საეჭვო ვითარებებიდან გამომდინარე ოფიციალურ დასკვნას ექსპერტიზის, თუმცა როგორც გითხარით, ეს დასკვნაც კი მათ ჯერ არ უნახავთ. დიდი მადლობა გურამ როგავას საუბრობდა პირდაპირ ეთერში გურიიდან.